Mokalake romlis mokmedebebs, braldebis tanahmat, samartal damsolta dashave bada sahamtsipos konebis ganad gurebats mohva opozitsiis natsilisatvis, ahali politpati Maria, ara samtavrobobistvis ki devnili ahalgazrda, Lazare Grigoriadis, tsinastari patimroba sheupardes. Dakabebulma aghiereba ukan tsaigo da amjerad dums, mamamisi ki irtsuneba rom mishuls politikastan kavshiri ar aks. Sasamartlo protsesi khmauriani aghmochnda da sored is politikosebi aktivrobnen, romlebtanats kartuli otsnebis informatsiit Grigoriadisia kavshirsheni no arghliani guirteba. Hatia miu xedavadi misaram Lazare Grigoriadis istana shaul sakmaud mzimeshe degi konda dashav daram deni me politsieli rom agara periutkat sakhmtsipostvis miqenebul zaralze politikuri partiebis natsilma dges mas politikuri patimari utsoda dziritadat saubaria im politikosebze romlis romlebits dakavebulis ukan martoma partia amoikitkha martoli partia ambobs rom daujjeli wer darcheba ispiri romelits shturs miidan sakhmtsipo უცხებებზე და დაუსჯელი ვერ დარჩება იმ ფონზე მითუმეტეს როდესაც მის უკან კონკრეტული პოლიტიკური ინტერესები დგას და მის უკან კონკრეტული პოლიტიკოსები დგანან. Რა შეიძლება სასამართლო პროცესს ლაზარეს დღეს გრიგორიადს დღეს სასამართლომ წინასწარი პატიმრობა შეუფარდა და სასამართლოზე მან დუმილის უფლება გამოიყენა და ჩვენების შეცვლა და ანონსა მაშინ როდესაც მის ჩვენებაში შავით თეთრზე წერია რომ დანაშაულ აღიარებს ამბობს რომ მან დაამზადა მოლოტოვის კოქტეილები მანისროლა სამართალდამცველების მისამართით და ასევე აღიარებს იმასაც რომ პოლიციის მანქანას ცეცხლი მიზან მიმართულად წაუკიდა Polițielebiș Janubte obis, Helkopa Sada Sahem Cipokonebis, Ganet Gurebaši Dadana Shaulebuli, Lazare Grigoria Disi Brals, Agaragi Arabs, Dres Dumili Suplebica Argeblobs, Tumca Gushin Gamudzieba Stava Dutrarom, Šuidic Hramartis Maulenebis Dros, Coret Manda Amzada Molotovis Cocktailebi, Manue Istrolada Tava Duedacua Policiis Mankana, Grigoria Disi Sagiareba, Misive Helmoțarili Documentit Dasturdeba. Benzinit savse shushis botlivis role politsiis kordonitsa da aktsiis monatsileebs shoris, rasats mohva botlis aleba da misi mskhreva. Politsiis tetri peris Toyota Corollas markis dabruli avtomobili romelits ukve dazianebuli iqo aktsiis monatsileebis mier avagoret Rustavelis gamzirze. Avtomobili gadavaqiravet ris shemdegats davinakhe, rogor gadmoiskha avtomobilis bakidan benzini rasats tsauqide santebela avtomobilis datsvis miznit. Avtomobils tsetskhli tsaeqida da me aktsiis monatsileebtan ertat videki davuqurebdi rogor itsvo da automobili. Დაკავებული აღიარებითი ჩვენება აღიარებას არნიშნავს მათთვის, ვისთანაც ლაზარე გრიგორიადისის მიერ ჩადენილი მძიმე დანაშაულის კვალი მალევე მივიდა. თავისუფლება ლაზარეს ჩვეულ ფორმაშია ელენე ხოშდარია. Პროცესზე აქტიურობდა გიორგი ვაშაძეც მასთან. დაკავებულის მამა მჭიდრო კავშირშია. მოვლენებს არ ჩამორჩა ზურა ჯაფარიძეც. ნებისმიერ შემთხვევაში ამის დაჭერა არ შეიძლება. ყველა უნდა გააკეთოს ყველაფერი ეს ბიჭი არ ჩადეს ციხეში. როდესაც ხელისუფლება ხალატობს ქვეყნის მოსახლეობას, ქვეყნის კონსტიტუციას მის წინააღმდეგ ბრძოლა ნებისმიერი ფორმით არის გამართლებული. Პარლამენტში მყოფი დეპუტატები კი უფრო შორსაც წავიდნენ და პოლიტიკური პატიმარი ახსენეს. Რა თქმა უნდა, ასეთ ვითარებაში ის არის პოლიტიკური პატიმარი. Politicur განცხადებებამდე დაკავებული აღიარებამ რიგი არასამთავრობოები უხერხულ მდგომარეობაში ჩააგდო. ეკა გიგაური და ნინო ლომჯარია ამ ფაქტის გამო ხელისუფლებას ახალგაზრდების დევნაში ადანაშაულებდა. Მაშინ როცა თავად დაკავებული ამბობს რომ დამნაშავეა საერთაშორისო გამჭვირვალობამ, გამჭვირვალობაზე უარი დღესაც თქვა ეკა გიგაური ისევ გვემალება. უხერხულა შეხვედრაზე ბოდიში Grigoriadisis damtsveli arasamtavroboebisa da politikosebis politikur miznebze dges sakhelisuflebo partia misaobra. Martveli gundi radikalebis martul procesze saobrobs da ambobs rom utsxveli agentebis karnakhit chadenili danashauli daushjeli ar ikneba. Mitumetes rotsa sakme sakhmtsipo utsxebebze shturms ekheba. Ეს კონკრეტული მოძალადი ახალგაზრდა დაკავშირებული იყო ბოლშევიკურ დროიკასთან, ეს არის ვაშაძე გირჩი, ხოშტარიას სამეული და მე შეგახსენებთ რომ ისინი არიან უცხოელი აგენტები. Როდესაც ხდება ასეთი მძიმე დანაშაულის შადენა, როდესაც კონკრეტული მოძალადეები უპირისპირდებიან მოლოტოვის კოქტეილებით, ან ქვების დაშენით სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლებს ასეთ დროს რა თქმა უნდა სახელმწიფო უნდა იმოქმედოს არა უცხოელი აგენტების განახით, არამედ სახელმწიფო ინტერესების განახით. Am სამეულის პოზიციას, გარკვეული არასამთავრობოების პოზიციას, რომელიც პირდაპირ ძირშივე გამორეცხავს და გამორიცხავს ქვეყანაში სამართლებრივი ნაბიჯების აუცილებლობას. Ანუ
მათი აზრით ის რაც მათვის და მათთან აპელირებული არასამთავრობოებისათვის არის მოსაწონი ის არ უნდა ექვემდებარებოდეს ან ალტერნატიული აზრის გამოთქმას ან საერთოდ სამართლებრივ შეფასებას სახელმწიფო ინსტიტუციების მხრიდან. Ლაზარე გრიგორიადისის პროცესი დღეს ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა. Თუ ის დაწყებამდე ბრალს აღიარებდა, სასამართლო პროცესზე ბრალის აღიარება გადაიფიქრა. Პირი, რომელიც გავრცელებულ კადრებში ჩანს, სწორედ გრიგორიადისია და მას ჩადენილის გამო ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 11 წლამდე პატიმრობა ემუქრება.